მოგესალმებით მეგობრებო, გიბრუნდებით ახალი ძალიან საინტერესო ვიდეო გაკვეთილით. დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში შევისწავლით მოდალურ ხსნებს და გავიგებთ რა უდენ მნიშვნელოვანია მათი ცოდნა იტალიურ ენაში. შემდეგ უკვე გავუვლით 20 მოკლე წინადადებას და ვნახოთ როგორ გამოვიყენოთ თითოეული მოდალური ზმნა. სანამ გადავიდოდეთ დღევანდელი გაკვეთილის ახსნაზე, მინდა გთხოვთ რომ აუცილებლად გააზიაროთ ვიდეო იმ შემთხვევაში თუ მოგწონთ ჩვენი გაკვეთილები, რომ არ შევწყვეტ გამოქვეყნება და აქვე შევახსენებ იმ ადამიანებს, ვისაც სურთ რომ ონლაინ დაიწყონ იტალიური ენის შესწავლა სახლიდან გაუსვლელად, შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ზემოთ მოცემულ ნომერზე და აუცილებლად მოგაწვდით დაწვრილებით ინფორმაციას. მოდით გავიგოთ, რამდენი ზმნა გაგვაჩნია, რამდენი მოდალური ზმნა გაგვაჩნია იტალიურ ენაში და რომლები არიან ეს ზმნები. პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ იტალიურ ენას გააჩნია 3 სრულფასოვანი მოდალური ზმნა და ეს ზმნები არიან დოვერე, აუცილებლობა, ვოლერე, ნდომა, სურვილი და ასევე პოტერე, შეძლება. ამ ზმნების სწავლა არის აუცილებლად ზეპირად საჭირო, რადგან ისინი არიან არაწესიერი ზმნები, არ ემორჩილებიან უღლების წესებს და აქედან გამომდინარე იცვლიან ფუძეს უღლებისას. მოდალური ზმნები ხვდებიან აუცილებლად პირველ ზმნად წინადადებებში, ისინი იუღლებიან, ხოლო მათ შემდეგ მდგარი ზმნები რჩებიან საწყის ფორმაში და აუცილებლად მოგვევლებიან ჩვეულებრივ ფორმაში, ანუ არასდროს არ შეიძლება მათი უღლება, როდესაც უკვე მოდალური ზმნა არის ნაუღლები მანამდე. სანამ გადავიდოდოთ ამ კონკრეტული ზმნების უღლების შესწავლაზე და შემდეგ უკვე წინადადებებში გამოყენებაზე, მოდი ვნახოთ 3 მაგალითი, როგორ შეიძლება შევხვდეს წინადადებაში თითოეული ზმნა. პირველი მაგალითი, devo studiare italiano, უნდა ვისწავლო იტალიური. ანუ აქ უკვე ზმნა დოვერე მოგვევლინა, რაც გამოხატავს, რომ უნდა ვისწავლო იტალიური. მოდით ვნახოთ შემდეგი წინადადება. შემდეგი წინადადება არის io posso leggere un libro, მე შემიძლია წიგნის კითხვა და ასევე ვნახოთ უკვე მესამე ზმნაც, მესამე წინადადებაში, რომელიც არის io voglio venire a scuola, მე მინდა სკოლაში მოსვლა. ეს იყო უბრალოდ მაგალითები, მეგობრებო, ახლა უკვე გადავიდეთ ამ კონკრეტული ზმნების შესწავლაზე და შემდეგ უკვე ჩავსვლათ წინადადებებში. მოდით ვნახოთ როგორ იუღლება ჩვენი პირველი მოდალური ზმნა, რომელიც არის ზმნა დოვერე საწყის ფორმაში და გამოხატავს აუცილებლობას ან ვალდებულებას. ორივე შეიძლება გამოხატოს ამ ზმნამ. მოდით ვნახოთ როგორ იუღლება. Io devo, tu devi, lui deve, lei deve, noi dobbiamo, voi dovete, loro devono. გავიმეოროთ კიდევ ერთხელ. Io devo, tu devi, lui deve, lei deve, noi dobbiamo, voi dovete, loro devono. ახლა უკვე შეგვიძლია რომ გადავიდეთ მოკლე წინადადებებზე და დავიწყოთ თითოეული წინადადების განხილვა. დავიწყოთ მეგობრებო პირველი წინადადებებით და ვნახოთ როგორ მოგვევლინება ზმნა დოვერე, ანუ აუცილებლობა ამ წინადადებაში. Un bravo ragazzo non deve dire parolacce. ყოჩაღმა ბიჭმა არ უნდა თქვას ცუდი სიტყვები. Un bravo ragazzo, ყოჩაღმა ბიჭმა non deve dire parolacce, არ უნდა თქვას ცუდი სიტყვები. ამ წინადადებაში როგორც ხედავთ მოგვივლინა დოვერე და ვთქვით და ვთარგმნეთ როგორც უნდა, ანუ არ უნდა თქვას ამ შემთხვევაში. გადავიდეთ უკვე შემდეგ წინადადებაზე. მეორე წინადადება, რომელიც უნდა გავიაროთ, არის შემდეგი. Gli studenti devono studiare bene la lezione. სტუდენტებმა უნდა ისწავლონ კარგად გაკვეთილი. აქაც როგორც ნახეთ, მოგვივლინა ზმნა დოვერე, ანუ gli studenti, სტუდენტებმა devono, უნდა studiare, ისწავლონ la lezione, გაკვეთილი, bene la lezione. Gli studenti devono studiare bene la lezione. სტუდენტებმა უნდა ისწავლონ კარგად გაკვეთილი. მოვიდით მეგობრებო მესამე წინადადებაზეც, მოდით ვნახოთ რა არის მესამე წინადადება და განვიხილოთ ასევე ეს წინადადება როგორც აქამდე გავაკეთეთ. Questa sera io devo andare a trovare mio fratello. ამ საღამოს უნდა წავიდე და მოვინახულო ჩემი ძმა. Questa sera io devo andare a trovare mio fratello. ამ საღამოს უნდა წავიდე ჩემი ძმის მოსანახულებლად. უკვე გადავიდეთ შემდეგ წინადადებაზე.
დღეს თქვენ მეოთხე წინადადება მეგობრებო, მოდით ნახოთ როგორ შეიძლება თქვათ ეს წინადადება და როგორ გადავთარგმნით შემდეგ. Anche voi dovete parlare con professore, ასევე თქვენც უნდა ისაუბროთ მასწავლებელთან. Anche voi dovete parlare con professore, ასევე თქვენც უნდა ისაუბროთ მასწავლებელთან. გადავიდეთ უკვე შემდეგ წინადადებაზე. მეგობრებო, სანამ მეხუთე წინადადებას განვიხილავდეთ, მინდა შეგახსენოთ, რომ აუცილებელია, რომ ამოიწეროთ თითოეული წინადადება რვეულში, თორემ ნაკლები შესაძლებლობაა იმისი, რომ კარგად დაგამახსოვრდეთ ან წინადადება, ან ზოგადად, როდესაც განვიხილავთ რაიმეს. ახლა კი უკვე შეგვიძლია ვთქვათ ეს მეხუთე წინადადებაც. Oggi noi non dobbiamo venire. დღეს ჩვენ არ უნდა მოვიდეთ. Oggi დღეს non უარყოფა, dobbiamo უნდა venire მოვიდეთ. შესაბამისად, oggi noi non dobbiamo venire. დღეს ჩვენ არ უნდა მოვიდეთ. გადავიდეთ უკვე შემდეგ წინადადებაზე, აქვე შეგახსენებთ და გთხოვთ, რომ გააზიაროთ ვიდეო თუ მოგცემთ ეს გაკვეთილი. დავიწყოთ მეექვსე წინადადება, მეგობრებო. Prima di andare via, io e te dobbiamo parlare. წასვლამდე მე და შენ უნდა ვისაუბროთ. Prima di andare via, io e te dobbiamo parlare. Prima di andare via, io e te dobbiamo parlare. წასვლამდე მე და შენ უნდა ვისაუბროთ. აქაც ზმნა dobere უკვე მოცემული იყო პირველ მრავლობით პირში და იყო dobbiamo. გადავიდეთ უკვე შემდეგ წინადადებაზე. ზოგჯერ მეგობრებო, სხვა ადამიანების საუბრობენ, როდესაც ჩვენ რაიმეს ვისმენთ. აქედან გამომდინარე, ეს წინადადება ვფიქრობ, რომ ბევრ თქვენგანს გამოადგება. Quando è il momento di ascoltare, tu devi stare zitto. Quando è il momento di ascoltare, tu devi stare zitto. როდესაც არის მოსმენის დრო, შენ უნდა იყო ჩუმად. Quando è il momento di ascoltare, tu devi stare zitto. როდესაც არის მოსმენის დრო, მომენტი, შენ უნდა იყო ჩუმად. უკვე გადავიდეთ შემდეგ წინადადებაზე, მეგობრებო. მინდა გთხოვთ, რომ გააზიაროთ და აუცილებლად ამოიწერეთ ეს წინადადებები რვეულში. ყველას გვისწავლია რაიმე, აქვს მნიშვნელობა ეს ენა იქნებოდა თუ სხვა ნებისმიერი საგანი. აქედან გამომდინარე, მასწავლებელსაც ხშირად უთქვამს, რომ voi dovete fare molta attenzione a questo esercizio. თქვენ უნდა იყოთ ძალიან ყურადღებით ამ სავარჯიშოსთან. Voi dovete fare molta attenzione a questo esercizio. უნდა იყოთ ძალიან ყურადღებით ამ სავარჯიშოსთან. შეგვიძლია უკვე გადავიდეთ შემდეგ სავარჯიშოზე და დავიწყოთ უკვე ზმნა პოტერეს, ანუ შეძლების. მოდით ვნახოთ, მეგობრებო, როგორ იუღლება მეორე მოდალური ზმნა, რომელიც დღეს უნდა ავხსნათ და ეს ზმნა არის პოტერე. პოტერე ნიშნავს შეძლებას. მოდით ვნახოთ, როგორ იუღლება. Io posso, tu puoi, lui lei può, noi possiamo, voi potete, loro possono. Io posso, tu puoi, lui lei può, noi possiamo, voi potete, loro possono. ახლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ წინადადებების განხილვაზე და ვნახოთ, როგორ უნდა გამოვიყენოთ ეს კონკრეტული მოდალური ზმნა. გაკვეთილის მიმდინარეობისას, მეგობრებო, ხშირად არის შემთხვევა, რომ გსურთ საპირისპიროში გასვლა, ან ზოგადად უბრალოდ კლასიდან გასვლა. მოდით ვნახოთ, როგორ შეიძლება, რომ უთხრათ მასწავლებელს. შეიძლება ერთწამი გავიდე? Professore, posso uscire un attimo? მასწავლებელო, შეიძლება გავიდე ერთი წამით? Professore, posso uscire un attimo? მასწავლებელო, შეიძლება გავიდე ერთი წამით? აუცილებლად ამოიწერეთ ეს წინადადებას და უკვე შეგვიძლია გადავიდეთ მეორე წინადადებაზე. აბსოლუტურად ყველა ქვეყანაში არასრულწლოვანებს არ შეუძლიათ მანქანის ტარება. ზოგჯერ რასრულწლოვანები ცდილობენ ამას და მშობლებიც ეუბნებიან. შემდეგ წინადადებას. I minorenni non possono guidare la macchina. არასრულწლოვანებს არ შეუძლიათ მანქანის ტარება. I minorenni non possono guidare la macchina. არასრულწლოვანებს არ შეუძლიათ მანქანის ტარება.
ამოიწერეთ მეგობრებო ეს წინადადებაც, გადავიდეთ შემდეგ წინადადებაზე და აქვე მინდა შეგახსენოთ, თუ არ გაგიზიარებიათ ვიდეო, გთხოვთ რომ გააზიაროთ. მოვიდით უკვე მესამე წინადადებაზე, მეგობრებო, სადაც გამოვიყენებთ ისევ ზმნა ფოტერის, ანუ შეძლებას და ვნახოთ, როგორ შეიძლება ვთქვათ რომელიმე ადამიანზე, რომ მას შეუძლია ჩვენთან ერთად დაბრუნება მანქანით. Mario può tornare a casa in macchina con me. Mario può tornare a casa in macchina con me. Marius შეუძლია დაბრუნდეს სახლში ჩემთან ერთად. Mario può tornare a casa in macchina con me. Marius შეუძლია დაბრუნდეს სახლში ჩემთან ერთად მანქანით. ხანდახან არის მომენტი, როცა სადმე არ შეგვიძლია წასვლა. მოდით გავიხსენოთ, როდესაც არ შეგვიძლია წასვლა სკოლაში, როგორ შეიძლება ამ ყველაფრის თქმა. Noi oggi non possiamo andare a scuola. Noi ჩვენ oggi დღეს possiamo შეგვიძლია andare a scuola. წასვლა სკოლაში. ჩვენ დღეს არ შეგვიძლია სკოლაში წასვლა. Noi non possiamo andare a scuola. Oggi noi non possiamo andare a scuola. დღეს ჩვენ არ შეგვიძლია სკოლაში წასვლა. გადავიდეთ უკვე შემდეგ წინადადებაზე. შემდეგი წინადადება უკვე არის ერთგვარი აკრძალვა და მოდით ვნახოთ, როგორ შეიძლება გამოვიყენოთ ზმნა ფოტერე, როგორც აკრძალვა რაიმესი. Voi non potete fare ritardo questa sera. Voi non potete fare ritardo questa sera. თქვენ არ შეგიძლიათ დააგვიანოთ ამ საღამოს. Voi თქვენ non potete არ შეგიძლიათ fare tardi დაგვიანება, დაგვიანების გაკეთება, ზოგადად, მაგრამ ქართულად არის დაგვიანება, questa sera ამ საღამოს. Voi non potete fare tardi questa sera. თქვენ არ შეგიძლიათ დაგვიანება ამ საღამოს. გადავიდეთ უკვე შემდეგ წინადადებაზე. შემდეგი წინადადება არის შემდეგი. Marco, tu puoi portare questo libro? Marco, tu puoi portare questo libro? Marco, შენ შეგიძლია მოიტანო ეს წიგნი? Marco, tu puoi portare questo libro? Marco, შენ შეგიძლია მოიტანო ეს წიგნი? ამოიწერეთ მეგობრებო, აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენთან სწავლა ისევ შესაძლებელია და შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ზემოთ მოცემულ ნომერზე. გადავიდეთ უკვე შემდეგ წინადადებაზე. მოდით განვიხილოთ ზმნა ფოტერე. უკვე ბოლო წინადადება, რომელსაც დღეს ჩვენ განვიხილავთ და ვნახოთ. Maria può venire dopo le 8. Maria può venire dopo le 8. Marias შეუძლია 8 საათის შემდეგ მოსვლა. Maria può venire dopo le 8. Marias შეუძლია 8-ის მერე მოსვლა. ეს იყო ბოლო წინადადება, რომელშიც გამოვიყენეთ ზმნა ფოტერე. ახლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგ ზმნაზე. პირველ რიგში გავუვლით ამ ზმნის უღლებას. შემდეგი ზმნა, მეგობრებო, რომელსაც გავუვლით არის ზმნა volere, ანუ სურვილი. მოდით ვნახოთ, როგორი იუღლება ეს კონკრეტული ზმნა. Io voglio, tu vuoi, lui, lei vuole. Noi vogliamo, voi volete, loro vogliono. Io voglio, tu vuoi, lui, lei vuole. Noi vogliamo, voi volete, loro vogliono. ახლა კი უკვე გადავიდეთ ამ მოდალური ზმნის გამოყენებაზე და ვნახოთ, როგორ უნდა გამოვიყენოთ ის მოკლე წინადადებებში. Io non voglio più vivere in Italia. მე აღარ მინდა იტალიაში ცხოვრება. Io non voglio più vivere in Italia. მე აღარ მინდა იტალიაში ცხოვრება. აუცილებლად ამოიწერეთ ეს წინადადება და გადავიდეთ უკვე შემდეგზე. უკვე მეორე წინადადება, მეგობრებო, განვიხილოთ ეს მეორე წინადადებაც. È vero che tu non vuoi venire con noi? È vero che tu non vuoi venire con noi? მართალია, რომ შენ არ გინდა ჩვენთან ერთად გამოსვლა? È vero che tu non vuoi venire con noi? მართალია, რომ შენ არ გსურს ჩვენთან ერთად გამოსვლა?
აქ უკვე გამოვიყენეთ ნა volere და შევეკითხეთ მეგობრს. მართალია რომ შენ არ გსურს ჩვენთან ერთად წამოსვლა? გადავიდეთ უკვე შემდეგ წინადადებაზე. შემდეგ წინადადება მეგობრებო. Giovanni vuole partire in aereo. Giovanni vuole partire in aereo. Giovannis sus თვითმფრინავით გამგზავრება. Giovanni vuole partire in aereo. Giovannis sus თვითმფრინავით გამგზავრება. შემდეგ წინადადება. Gli studenti vogliono bene al maestro. Gli studenti vogliono bene al maestro. მოსწავლეებს, სტუდენტებს უყვართ მასწავლებელი. Volere bene ნიშნავს კარგის სურვილს, მაგრამ იტალიურ ენაში, როდესაც ასეთი წინადადება შეხვდება, როდესაც ვინმე გეტყვით ამ დაგვარ წინადადებას, ეს ნიშნავს, რომ ის იმ ადამიანს ან თქვენ უყვართ ხართ, ან სხვა უყვარს, მაგრამ ეს არ არის ჩვეულებრივი სიყვარული, ეს არის მეგობრული სიყვარული. აქედან გამომდინარე, gli studenti vogliono bene al maestro. მოსწავლეებს, სტუდენტებს უყვართ მასწავლებელი. სანამ განვიხილავდეთ მეგობრებო, შემდეგ წინადადებას მინდა გთხოვოთ, რომ აუცილებლად გააზიაროთ ეს ვიდეო, ახლა გადავიდეთ შემდეგ წინადადებაზე. Noi vogliamo parlare con il professore. ჩვენ გვსურს მასწავლებელთან საუბარი. Noi vogliamo parlare con il professore. ჩვენ გვსურს მასწავლებელთან საუბარი. გადავიდეთ უკვე შემდეგ წინადადებაზე.